დღეს მთელი დღის განმავლობაში ისმის კითხვა, რასთან გვაქვს საქმე, რა ხდება. ხომ არაფერს გვატყუებენო. მე ძალიან მინდა, რომ არავინ არაფერს არ გვატყუებდეს. იმიტომ რომ ასეთ ამბებში არ შეიძლება ტყუილი და მანიპულირება. მაგრამ ცუდი ის არის, რომ ხელისუფლებამ ნდობა დაკარგა და საერთოდ ასეთი კითხვები ისმება. რადიოში უსმენდი ერთ-ერთი გატაცებულის მამას, რომელიც ყველაზე მეტად ღელავს ამ ამბებზე. ის კაცის უამდა კითხავს, რომ ვერაფერი ვერ გავიგე, რა ხდება. შვილი ვერ ნახე. ბევრი კითხვა მაქვს. გვინდა, რომ დასრულდეს ასეთი ყოფა ამ ქვეყანაში. გვინდა, რომ ჩვენ გჯეროდეს ჩვენი ხელისუფლების. და როცა გვეუბნებიან რაღაცას, იქ ჩვენ კითხვები არ გვიჩნებოდეს. გვინდა, რომ ჩვენი ძმები, მეგობრები, შვილები იყვნენ, მსახურობდნენ შეერაღებულ ძალებში, იცავდნენ ქვეყანას, მაგრამ მათ ყავდეთ პასუხისმგებლიანი მეთაურები, რომლებიც განსაცდელში არ ჩააგდებენ ჩვენს ძმებს და ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ჯარისკაცებს. ყველანი უსანძიმრებთ იმ ოჯახებს, ვინც აუნაზღაურებელი დანაკლისი განიცადა დღეს და ძალიან ძალიან მინდა, რომ უახლოეს დღეებში, აი ამ საარჩევნო ციებცხელებაში, რამე მსგავსზე საუბარი აღარ მოგვიწიოს. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა შვიდობიანი, ნორმალური ქვეყანა. ამავე ძალიან რთული ვითარება არის კახეთში და მთავარი არის, რომ თავიდან ავიცილოთ რაიმე მოულოდნელი. ჩვენ ძალიან ფრთხილად ვაფასებთ ვითარებებს, სანამ არ გვექნება სრული ინფორმაცია, მანამდე ძალიან კვეთ შეუმოწმებელ განცხადებებს ჩვენ არ გავაკეთებთ. ხალხი არენდობა, ზუსტად არც კი იცის რა მოხდა, მაგრამ განწყობა აქვს, რომ ეს ხელისუფლება ბევრი რამის მკადრებელია. ჩვენ მოგვეთხოვება ვიყოთ უფრო სიტყვა ავწონ დავწონოთ, როცა მე არ მყოფნის ინფორმაცია, რაიმე ისეთ დასკვნას ვერ გავაკეთებ. კოალიცია ქართული ოცნება ამას თავაზობს საქართველოს, თითოეულ თქვენგანს, რომ სახელმწიფო იყოს შვიდი, იმისთვის რომ ყველას ჰქონდეს საშუალება შრომის, ჰქონდეს იმისი განცდა, რომ მთელი სახელმწიფო ჩვენს დასაცავადაა მობილიზებული, კონკრეტულად თითოეული ადამიანის, და ჩვენია ეს სახელმწიფო. ასეთი სახელმწიფო გვინდა ქართულ ოცნებას. ის პროგრამა, რომელზეც იყო საუბარი, რომელშიც ბევრი პუნქტია კიდე, როგორ უნდა გასწორდეს ის ამბები, რაც არასწორად არის გაკეთებული. თვითმართველობაა საჭირო. ხალხმა თავისი უბნის, თავისი ქალაქის, თავისი რაიონის პრობლემები თვითონ უნდა მოაგვაროს, თვითონ უნდა გადაწყვიტოს, როდის რა ჭირდება. ხიდი ჭირდება, სკოლა ჭირდება, ამბულატორია ჭირდება, შენობის შეღება ჭირდება თუ რა ჭირდება. ეს უნდა დამკვიდრდეს ამ ქვეყანაში. საბურთალოს ბევრი პრობლემა აწუხებს, ვიცი, ბევრი თემა გვაქვს. მაგრამ პირველი გვაწუხებს ჩვენი ქვეყანა, საქართველო. და ვიცით, რომ თუ ქვეყანა და საქართველო ვერ დავაყენეთ ფეხზე, მაშინ ყველა ის პატარ-პატარა მიღწევები დარჩება დროებით მიღწევა. ამიტომ ჩვენ საქართველოს პარლამენტში უნდა აირჩიოთ ღირსეული ხალხი. კოალიციამ ასე გადაწყვიტა და მე მერგო წილად ეს დიდი პატივი და პასუხისმგებლობა. ვიყო თქვენი წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში. ცხადია, თუ თქვენ ამას გადაწყვეტთ. გადაწყვეტ? კიდე გაქვს დრო საფიქრალად? თუ გადაწყვეტ, მე მგონი, რომ კარგი იქნება, სწორი იქნება. იმიტომ რომ ჩემთვის ხმის მოცემა ეს არ არის პირადად ჩემთვის ხმის მოცემა. ეს არის კოალიცია ქართული ოცნებისთვის ხმის მიცემა. კოალიციისთვის ხმის მიცემა ეს არის ახალი ხელისუფლებისთვის ხმის მიცემა. ჩვენ გთავაზობთ იყოთ თანამონაწილე ახალი ხელისუფლების. და იმ ხელისუფლებას თქვენი ხელისუფლება ერქვას. ის ხელისუფლება იქნება სხვისი ხელისუფლებაც. ჩვენ ამას ვამბობ და ჩვენ ეს გჯერად ეს ასე იქნება. პირველი ოქტომბერი უნდა გადაიქცეს იმ დღეთ, როცა ქუდზე კაცი ყველა გამოცხადება არჩევნებზე და რაც მეტი ადამიანი მივა იმ დღეს საარჩევნო უბანთან, რაც ამ ურჩევნის, რაც უფრო მაქსიმალური რაოდენობა დაფიქსირდება უბანზე, მით მეტი იქნება ალბათ ჩვენი გამარჯვების შანსი.